ამბობთ რომ თქვენ თავისუფლად შემოდიხართ უბანზე რომ კომისიის თავმჯდომარეს ეს თუ ეგრეს ამბობთ მოდი აქ ადექვი თავისუფლების აჰანჩემი უფლება არა სხვა რამე გეუბნებით ის რომ თავმჯდომარეს ესაუბრებოდით რაღაც ამ არა ქალბატონო ჯან ეს იქიდან ფანჯარა გახსნა თქვენ აქ რა გინდათ რათა ძიხართ თქვენი რა საქმეა მე რა ძივარდე ხალხი აქ არჩენებაზე მოდია მოდია მაგას უნდა თქვენ რომ მოვიდეთ თუ არ მოვიდეთ არა არა მე რატომ ხოშე შენეკ თქვი შეიძლება დაპირისპირება რატომ მოხდა რატომ აყვირდით თქვენ მე რაც თქვი იმიტომ თქვი რომ შენი რა საქმეა რომ ქალები ხალხი მოდიან თუ არ მოდიან არა მე არ წამჭუბი ხარ ვისაც დაუპირისპირდი იმაზე მე როდის წამეჭუბე მე არ დამიპირისპირდი, ვის დაუპირისპირდი, ვის აგინე, ვის ეჭუბე, ეგ თქვი. კომისიის თავმჯდომარეს? ვინა? თქვენ კომისიის თავმჯდომარეს სიტყვიერი. არა, კომისიის თავმჯდომარეს დამკვირვებელია ის კაცი. დამკვირვებელს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეთ ამას ამბობ. ეგ ცოტა რუსულად თქვი ან სომხურად თქვი, მე იმდენი მე ვერ. ისე ინჩიკერვა რენ მართულე? ვერ მართულე. ანი ეს მართლა არ სამბობს, მე არავისთან ვერ ჩხუბი. თუ ჩხუბიმდი მე არავისთან ვერ ნიბაიუს ნიკავო. თქვენ ეუბნეოდით რომ ამ ყველას უნდა შემოეხადა, შემოეხაზა 41 ნომერი? არა, ვინ თქვა ის? ასე თქოს. ვინ? თქვენ სამ რამდენიმე წარმომადგენელი დამწერა. ოღონდ მოდი დაუძახე.